ქვენთვის რას რა გაჩვენა დღევანდელმა ყვა კი ყველა ეხლა წერდა რომ კარგი რა რა დაგემართა ყველა ქვეყანაში ხდება ბანკის დაყაჩაღება გავიგეთ მაგრამ ჩვენ ვართ ბადრი ესებუების ქვეყანა ესე პირდაპირ ვთქვა ხო რა იყო დღევანდელი ამბავი შენთვის რაზე მიგანიშნა მოგესალმებით პირველში მადლობა მოწვევისთვის მადლობა შენ რაღაც მე მგონი ყველაფერი ითქვა რის თქმა შეიძლება და უკვე ერთი ხო მგონია რომ ზოგადად კრიმინალური სიტუაცია არის გაუარესებული და ეს მაგის ნაწილი არის და კი საუბრობთ კავშირში არის ზოგადად ქვეყანაში გაუარესებული ეკონომიკური მდგომარეობასთან მეორე კი ესებუას кейსიც ალბათ მნიშვნელოვანია რომ ფაქტია რომ ეს ადამიანი დღემდე არ არის დაკავებული და დაუსჯელია და შეიძლება ამან წაახალისა ეს ამბავი და ხო ზოგადად კრიმინალური ფონი ქვეყანაში მძიმე არის მათ შორის იმის გამო რომ ეს ხელისუფლება არის ალიანსში კრიმინალურ სამყაროსთან და ეხლა წინასაარჩევნოდ განსაკუთრებით ჭირდებათ ეგრეთ წოდებული ქუჩაში ხმების მობილიზება და ამ ხრივ რა ბევრ რაღაცებზე ნუ რაღაც ალიანსებში არიან შესული მათ შორის თვალსხუჭამე რაღაცებზე და ამან ზოგადად ეგეთი ატმოსფერო შექმნა თუმცა არ მგონია რომ ეხლა დღევანდელი ამბავი რამე ისეთი განსაკუთრებული იყოს რომ ვიღაცაში რაღაცა გადატეხოს დამოკიდებულება დღეს ქვეყანაში შექმნილი არ ხალხი ასულით რომ ეს იყო მორიგი ჩვეულებრივი კი რა ვიცი ხალხი ვისაც ესმის რანაირ წუმპეში ვარ ისაც ესმის რანაირ წუმპეში ვარ და ხა ეს იყო პლუს 1 მინუს 1 ეს არაფერს არც ვის ჩემი აზრით ის ხალხი ვინც მიუხედავად ყველაფრისა რაც ხდება ამ ქვეყანაში და რა ჭაობში ჩვენ ჩაძირული მაინც რა ვიცი რაღაცა არ ვიცი ბენეფიტების გამო თუ რაღაცა არ ვიცი ილუზიების გამო კიდე რჩება რაღაცა ქართული ოცნების ხადაჭერად იმისთვისაც ახლა ამით არაფერი არ შეიძლება ანუ ისეთი რაღაცები მოხდა ამ ქვეყანაში ბოლო წლების და განსაკუთრებით ბოლო თვეების განმავლობაში რომ ამან თუ ადამიანს არ ჩამოყალიბა განცდა საცხოვრობს და ეს ყველაფერი შესაძლებელია და მათ შორის მართლა კატასტროფის წინაშე ვდგავართ ახლა ეს გინა მიუმატე გინა არ მიუმატე ეს რა შეცვლის კარგი გისმენთ განმიმართე რა არის მართლა რა კომბინაციით გადიხართ დამანახეთ ხო ვერ ხდება ხო დაი რთული რა არის მართლა ვეთქვი რომ პარტიულ ნაწილში რომელი პარტიას მოწონს იმ პარტია შეიძლება დაუჭიროს ხარი ყველა პარტია გადის თავის პარტიული სიი როგორ უნდა გაიგოს თქო ხალხმა ამას რა ვიცი აი ლელო არის ევროპული საქართველოს მოძრაობა ყველა პარტიას აქვს ანუ ბიულეტენი არის სამი მაშინ აქედან დაიწყოთ ერთ ბიულეტენში არის ჩამოთვლილი პარტიები იქ ვისაც უნდა იმას აირჩიოს რომელიც მოწონს რომელიც მოწონს იმ პარტიას აირჩიოს ამის გარდა ფილიში არის მერების მერის ბიულეტენი და არის მაჟორიტარების ბიულეტენი. ამ ნაწილში არის შეთანხმება პარტიებს შორის. ნაციონალ მოძრაობა თქვა რომ ჩვენ არც ერთ მაჟორიტარს არ დავაყენებთ, ყველა მაჟორიტარულ ოლქს დავთმობთ, მაგრამ მერის კანდიდატი იქნება ჩვენი, სამაგიეროდ მაჟორიტარულ ოლქები გაინაწილეთ რამდენიმე პარტიამ. მაჟორიტარულ ოლქები გაინაწილეთ რამდენიმე პარტიამ. იქაც რამდენ სხვადასხვა პარტიას სხვადასხვა რაოდენობის მაჟორიტარები ყავს. სამისად მე რომ მაქვს სიტყვაზე ვაკეში 9% რომ მქონდა წინა არჩევნებზე, იქ ახლა კანდიდატი არ ამყავს და ჩემი ხარდამჭერები ვინც არიან ჩემი პარტიის ხარდამჭერები, ისინი მხარს დაუჭერენ ბათუ ქუთელიას. მაგრამ სამაგიეროდ მაგალითად, არ ვიცი, თაწმინდაზე გირჩის კანდიდატი არის თენგის კირთაძე, სადაც ჩვენ დაბალი პროცენტი გვაქვს, მაგრამ სხვა პარტიების ხარდაჭერები დაუჭერენ იმას ხარს. ძალიან დაიწევა თუ არა მაყურებელი. მე მოსავთ არ არის ამას დასაბრუნებელი. ეს კანდიდატი მიყავს იგივე მაჟორიტარულ ოლქებში, ესე მაგალი აზრის ვართ. ამაზე მარტივად როგორ უნდა აღხსნა მაგალითად? არჩევანია. არჩევანია. ვის მოხდოს იმას უჭერ მხარს და აქეთ არის ერთიანი კანდიდატი. აირჩიეთ იმის მიხედვით როგორც გაიგეთ ზურა მითხარი თქვენ აი დამარცხება ერთი არის რომ ესმის ეხა მაგის მოლოდინი არ მაქვს რომ რომელიმე თქვენგანი იტყვის რომ შეიძლება ვერ გავიმარჯოთ და ყველა ამბობს რომ გამარჯვებისთვის მიდიან რამდენად რეალურად გეჩვენებათ ქართული ოცნების დამარცხება იმიტომ რომ მე გულწრფელად გეტყვი წინ არჩევნებზეც მეგონა მე როგორც ამომრჩეველი წავედი და ხმა მივეცი ვამბობ პირდაპირ ოცნების დასამარცხებლად, მაგრამ ისე ოცნებაა ხელისუფლება. საქართველოს და შეხვედით კიდეც პარლამენტში და ლეგიტიმაციას გავიგე. ეგ ხო ძველი თემაა, სხვა რამეს გულისხმობ. როგორ წარმოგიდგენიათ? კი არა და რამდენად რეალურია, რომ ქართული ოცნება წავა ხათუნამ შეგვახსენა ესო. ადგილობრივი არჩევნებიაო. მე არ გეთანხმები, ეს არ გადის ამარჩევნების გზა ინფრასტრუქტურაზე, ეს პოლიტიკას ჩვენ მოვიგებთ. კარგი, ხა ზურას მოვიგებთ. ეს საჩერები მოგებულია. ვაუ, ერთადერთი რამაც შეიძლება ქართული ოცნება გადაარჩინოს, ეს არის თუ ხალხი არ გამოვა, მაგრამ მე რასაც უყურებ განწყობეს ხალხი საბოლოო ჯამში გამოვა. უბრალოდ უკეთესი იქნება თუ ჩვენ დროს დავხარჯავთ ამაზე საუბარზე, ამის ახსნაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს არჩევნები, რატო არის მნიშვნელოვანი, თუ მართლა გულწრფელად გულწრფის ამარჩევნების მნიშვნელობა და თუ მართლა ხედავთ რომ ამარჩევნების შემთხვევაში თუ კიდე ჩაბეტონდა ივანიშვილი ამ ქვეყანას დედა აღარ ეყოლება დიდი ხნით სავარაუდოდ, მაშინ ამაზე უნდა ვსაუბროდეთ, რომ ხალხს უნდა ველაპარაკებოდეთ ამარჩევნების მნიშვნელობაზე, რატო უნდა გამოვიდნენ, როგორ უნდა გამოვიდნენ, ხმებს როგორ დავიცავ და ამ შემდეგ აშენ.
ნუ ერთი მიზეზი მე ახსენი. მე ვხედავ რეალურ საფრთხეს, რომ ჩვენ სერიოზულად დავწიდეთ დასავლეთ. მათ შორის ვხედავ ამ საფრთხეს, როცა ველაპარაკები, რა ვიცი, ამერიკელებს და ევროპელებს, რომ პირდაპირ ღიატაქს გეუბნებია, რომ დაიღალენ. აქ არის უკვე საქართველოს პრობლემები, ან მოაგვარებ თქვენ თვითონ, ან თუ არა და რა ვიცი, გაიწევიან იმას კი ანიშას, რომ წავლენ აქედან, მაგრამ ნუ რაღაცა უცნაური რეჟიმი იქნება აქ, რა ვიცი, ამაზე უარეს რეჟიმებთანაც კი თანამშრომლობენ, მაგრამ როგორც ერთმა საგარეო საქმეთა მინისტრმა გვითხრა ჩვენ საუბარში, ეხლა თუ ჩამოდიან როგორც მეგობრები და ცდილობენ რომ დაგვეხმარონ დასავლეთ ინტეგრაციის გზაზე, მე როგორც ჩამოვარ, როგორც ჩავდივარ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, მილიონ ქვეყანაში დავდივარო. მაგ საფრთხეს ხედავ, რომ ჩვენზე შეიძლება ხელი ჩაიქნიო. ამ საფრთხეს ხედავ რეალურად. და ეს ამ საფრთხის წინაშე დაგვაყენა ოცნებამ. როცა მათ შორის ამ მიშელის დოკუმენტი 19 აპრილის დოკუმენტში რაც იყო გაწერილი, ყველაფერი თავზე გადაახია დასავლეთსაც ჩვენთან ერთად. ამ საფრთხეს ხედავ, თუ ამ საფრთხეს ხედავთ, ეხლა ამოცანა არის რომ დარჩენილი როარი სამი კვირა, ეს სამი კვირა ადამიანებს აუხსნათ, რატო არის მნიშვნელოვანი რა საფრთხეა რომ ყველა უნდა გამოვიდეს. ასეთ იმისა რომ იმაზე ვილაპარაკოთ, გახარია მოწია თუ არა და ამიტომ აბსოლუტურად თუ არა, ან არ ვიცი ვიღაცა ვისთან არის დაპირისპირება შესული, ვიშა ჩამოვა თუ არ ჩამოვა, ჩემს ეს ყველაფერი არის 37 ხარისხი. ხო და მაგაზე ვილაპარაკობ, რომ ამით იმიდის თუ არა, შეიძლება შეიძლება პოლიტიკა და ხო და არა იმაზე აქცენტირებით, რაც შეიძლება აინტერესებს. უნდა იყოს სამი კვირა დარჩა და ეს სამი კვირა ყველამ უნდა მედიამაც და პარტიებმაც უნდა დახარჯონ იმაზე, რომ ხალხს აუხსნა რომ ვიძირები. წუთ არა ვარ კი გონია რომ სკეზე ვარ, მაგრამ ეს კი კიდე შევა ჩაიხრიტოს და კიდე უფრო უარეს დღეში ამოვხდეთ კარგი ყაიხნი. ამაზე არ ჩემზე სალაპარაკო. კარგი, მოდი სარეკამოჭრა უნდა გავშვა და შემდეგ ისევ ზურასთან გადავალ, ზურა თქვენი ბოლოს სიტყვა მეთერში, აი რისი თქმის სურვილი გაგიჩინა დღევანდელმა გადაც. ა წეღარას თქვი იგივე შემილა გავიმეორო რა. მე მგონი ესეთი ნიშნობის არჩევნები ხა ბოლო პერიოდში არ ყოფილა. თუ ვინმეს კიდე რამე კითხვა ქონდა იმასე დაკავშირებით თუ რა ემართება ამ ქვეყანას ქართული ოცნების ხელში, ბოლო თვეების განმავლობაში გამითარო მოვლენებმა საბოლოო ჯამში ფარდა ახადა ყველაფერს და რა ვიცი, ნებისმიერ ადამიანს ჩემისთვისაც რაღაც ელემენტარული აზროვნების უნარი აქვს შენარჩუნებული, ცხადია რომ ეს ხალხი ვინც ახლა არიან ხელისუფლებაში ივანიშვილის თამადობით არიან გადასული ძალაუფლების შენარჩუნების რეჟიმში და ამ ძალაუფლების შენარჩუნების რეჟიმს ადარიან წავიდნენ ყველაფერზე. ეს ყველაფერზე წავიდნენ შეიძლება აქამდე რაღაც ისეთ ჟღერდა რაღაცა ზოგად ფრაზად, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან ახლად გამოჩნდა რას ნიშნავს ყველაფერზე წასვლა და ყველაფერზე წასვლა ნიშნავს იმას, რომ ეხა სულ რაღაცა ორი დღის ამბავია, რომ იგივე 19 აპრილის შეთანხმებით გენპროკურორის დანიშვის წესზე თქვენს უარი, ეხა საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე ბარიერზე ამბობენ უარს, დაწევაზე, მანამდე სასამართლო სისტემის რეფორმაზე თვლის. ეს არის საკითხები, რომელიც ჩვენთვის კი არა მარტო, ეს იყო ამერიკელების და ევროპელების პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხი. იმ დოკუმენტს დაარქვეს მათ შორის ქვეყნის ევროპული გზა, მაგიტო რომ ამ რეფორმებს ანიჭებდნენ ესეთ მნიშვნელობას და ქართულ მოსემმა თქვა რომ ფეხზე კიდიაო რა. საბოლოო ჯამში რომ შეხედოთ კი, წინა ხელისუფლებაც მართვის ბოლო პერიოდში იყო ძალაუფლების შენარჩუნების რეჟიმზე გადასული ასევე. მაგრამ როგორც კი დადგა საკითხი, რომ ძალაუფლების შენარჩუნება თუ რაღაცა ქვეყნის კურსი, რა ვიცი, დათმეს ძალაუფლება საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ არასოდეს არ უფიქრეთ იმაზე, რომ რუსეთისკენ წასულიყვნენ. ამ ხალხმა ბოლო თვეების განმავლობაში აჩვენა, რომ ფეხზე კიდიათ, კაცო. ოღონ ძალაუფლება შენარჩუნო, დასავლეთსაც იქით აგინებენ, იქით ას არიგებენ ჭკუას, ეუბნებიან რომ ჩვენ უკეთესი სასამართლო გვაქვს და მზად არიან პირდაპირ ჩაეხუტონ რუსეთს და იქიდანაც მოდის ჩეულებრად გზავნილები, რომ ჩემს ზადვარ ჩაგიკრათ გულშიო. ეს ხდება ახლა აი ამ წუთში ბოლოთვების განმავლობაში ჩვენ თვალწი პრინციპული განსხვავება თუ მინდა ნახოთ მათ შორის ხა წინა ხელისუფლებას შეიძლება ბევრ რაღაცას იაკეთებდნენ, მაგრამ პრინციპული განსხვავება არის ეს, რომ იმათ არც კი უფიქრიათ იქით გახედოთ და ესენი მზად არიან. ახლა ამ წუთში ეხუტებიან რუსეთს. ხო და ეგ არჩევანი არის გასაკეთებელი 2 ოქტომბერს. ეს არის ჩემი ეს დასახსნელი ყველასთვის. ეს არის მართლა დაინახონ, გაიაზრონ საფრთხე და თუ ვინმე ამ ქვეყანაში დარჩენა უნდა და უნდა რომ მართლა ბისმაშვილებმა ამ ქვეყანაში გააგრძელონ ცხოვრება, ამაზე უნდა დაფიქრდნენ და ეს არჩევანო გააკეთონ. გაქცევა თუ გინდა, რავი, გაიქცევა. დიდი მადლობა, ძალიან ცოტა დრო გჩემ